Daar ai, wait, daar ga is 3x, is het daar ook? That's it, that's it, that's it. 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 That's it, to sad rogo ranaida tunda mokhden amshvenier ambart amshvenier bilizeb shesebamisat gadavtsqidet eseti ghonizdziebis chatareba sadats gavatsnobdit chvens tana velo moqvarulebs amshvenier adres o ukundat ari khalki me davagvirane salami salami davagvirane me I'm going to go to the house. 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 I'm I'm going to go to the house. I'm going to go to the house. That's what I'm saying. Hi, Bichabo. Kurad gavite khak miudiwar. Chota sahi fatomana koi thi. Amar tchenam khari sari gada sawardne miudiwar. Gzaze mog ishe timona koi thi. Birat sikte ma me davija khemda. Tkhensi kiwe gai me oretro tkhensu kana damian ma gai gosra. So, hi. Tang de orbas mishno lo barak. Kritiku mona koi thi. Cherde bichta velo de bichter chonet. Magas bichusat. Zatwar. Aida. Ash khila tekhad dagmar ki chiteba. Woo!
აბა დღევანდელი ვლოგი არ ამგონია ძალიან კარგი გამოვიდეს იმიტომ რომ უფრო საორგანიზაციო საკითხებში ვიყავი ჩამჯდარი ვიდრე ვლოგის გადაღებაზე კონცენტრირებული მაგრამ მინდა გითხრათ რომ ძალიან კარგი დღე გამოგვივიდა ჯერ ახლა კიდე გიფსია ჩამოსასვლელი რაღაც ვერ ხედავ სადაა და რავი უმეტესობა კმაყოფილია მოეწონათ ბილიკი და ძალიან სასიამოვნო არის იმათ თუ ხარიათ მე ორჯერ უფრო მაგრად მიხარია რა იმედი ამ ბილიკზე იკატავებს მეგობრებო იმიტომ რომ აი მართლა ისეთი არის რა ანუ არც ჯერზე მიწა არის იდეა მოჭიდება გაქვს ძალიან კარგი მე ფან სეგმენტებითა აი მინა გაჟღენთილი და რა ვიცი თბილისიდან ახლოს არის რა ხა შეიძლება ერთხელ კოჯორში ახვიდე მეორეჯერ აქ ამოხვიდე მესამეჯერ სიტყვაზე აქედან მე ლისი გადააბა და უკვე რაღაცა იქნება რა და ამ შეკრების კიდევ ერთი მიზანი ის იყო რომ გვენახებინა საზოგადოებისთვის თუ რამდენი ვართ და რამხელა ინტერესია სამთო ველოსპორტის მიმართ იმიტომ რომ რასაც უყურებ ტენდენციას ესე სახელმწიფოებრ ის ვინადის იქ ერთი ძალიან მაინტერესებს იქ ადიან მომენ ბაიკებს მიაცრება სახელმწიფოებრ დონეზე ამ სპორტისადმი ინტერესი არ არის რა ჩათვალეთ რა იმიტომ რომ არანაირი ინფრასტრუქტურა არაფერი არ ეწყობა საერთოდ რაც გვაქვს სიტყვაზე გუდაუში და ბაკურიაში იმასაც არ რა და ხედავთ ალბათ რამდენი ვარც და 70 კაცი ამ სპორტისთვის არ არის ცოტა და იმედია რომ ახლო მომავალში უფრო დიდი ყურადღება მიექცევა ამ ყველაფერს ნუ ყოველ შემთხვევაში Trailwatch-ი ყველაფერს გააკეთებს რომ ეგრე მოხდეს ალბათ გვეინცით